სილამაზე ერთგულება გრაცია და რაც თავარია ძალა. ცხენებთან ურთიერთობით ადამიანები პოზიტიური ენერგიით იმუხტებიან. ჯირითი კი რელაქსაციის საუკეთესო საშუალებადაც ითვლება. ცხენოსნობა ზოგისთვის უბრალოდ ჰობია, ბევრისთვის მთელი ცხოვრება. ცხენები 25-დან 30 წლამდე ცოცხლობენ, მათი ასაკის მაჩვენებელი კი კბილები. გემო, შეხება, სმენა, ყნოსვა და მხედველობა. ამ აღალ განვითარებული გრძნობების გარდა ცხენებს მეექვსე გაძლიერებული გრძნობელობა აქვთ, რასაც ადამიანებში ინტუიციასაც უწოდებენ. ცხენები ადამიანის ხმაში ემოციებსაც კი განასხვავებს. თუ ცხენის ყირვა გადაწყვეტთ, იცოდეთ მისი შეძენაც და მოვლად საკმაოდ ძვირი სიამოვნება. მსოფლიოში ყველაზე ძვირად ღირებული ცხენის შარიპ დანსერი 40 მილიონ დოლარადაა შეფასებული. თუმცა ჩვეულებრივი გავრცელებული ჯიშის ცხენის შეძენა 800 ლარიდან შეგიძლია. თბილისის იპოდრომზეც მისი შენახვა და მოვლად სერიოზულ თანხებთანაა დაკავშირებული. აი როგორი მოსავლელია ცხენი, მაინც აი რო ვისაუბრო. შესაძლებელია ყველაფერი თუ მოინდომეს ადამიანს, როგორ ცხენი უნდა გიყვარდეს. ერთი ცხენის მოვლა შენახვა თვეში ჯდება დაახლოებით 550-დან 650 ლარამდე. ამაში შედის ცხენის მოვლა, მისი კვება, დაჭედვა, მუშაობა და ყველაფერი. იმისათვის რომ ცხენი ფორმაში იყოს, კვების სწორი რეჟიმი და მუდმივი ვარჯიში აუცილებელი. ცხენს აუცილებლად დიდი ხნა გაიწმინდოს პირველ რიგში. გაიწმინდება ცხენ და იმის შემდეგ ეძლება საკვები ცხენს. დაბანვა ზაფხულის პერიოდში ხდება, ზამთარში ისე თუ გავიწმინდა ფეხებს ძასვლით და რაღაცა. ცხენს უნდა მიეცეს ყოველდღიურად 6 კილოგრამი თივა და 6 კილოგრამი შორი. ეს განაწილებულია სამჯერად კვებაზე. დილის 7 საათს უკვე ცხენი ნაკვებია და გამზადებულია სამჯერად. ცხენმა საათნახევარი 2 საათი უნდა იმუშაოს ყოველდღიურად. როდესაც ცხენს ამუშავებს, ცხენი გაიოფლება. ამიტომ ის ნელა უნდა ატარო, რომ ის ოფლის შეუშრეს. და შეიყვანოს საჯინებელი და შემდეგ ცხენი არ გაცილებს. სოფლიოში ცხენის 160 სახეობა არსებობს. ყოველ მათგანს განსხვავებული ფუნქცია აქვს. გამოარჩევენ სპორტულ, ტვირთმზიდავ, სატრანსპორტო და სხვა ცხენებს, თუმცა არაბული ჯიში ყველაზე სუფთა და უნიკალურია. ცხენები, რომელიც გამწევზალად გამოიყენება სოფლებში, არის ცხენები, რომელიც გადაადგილების საშუალება თაში მაგალითად წესებში ძირითადად ცხენს იყენებენ. ეს ცხენი იქ უდასის ცხენი ცხენი თაში ვერ ადგილზე ვერ მივა, სადაც ჩვენი თირშური ცხენი მივა. სპეციალისტების თქმით სადოღე ცხენის ნალი 40 დღეში ერთხელ უნდა დაიჭედოს. ასევე არ არის სასურველი მისი ასფალტზე სირბი. მისი ზედაპირი რბილი უნდა იყოს, რათა თავიდან ავიცილოთ კიდურების მოტეხვა ან რაიმე სხვა სახის დაზიანება. ცხენის ჯანმრთელობა აცრებითაც უნდა დავიცოთ. წელიწადში ერთხელ ხდება მათი შემოწმება ჭიებზე, ასევე ცრიან ციმბირულ წყულს. თუ თქვენ ცხენის შეძენას გადაწყვეტ, აუცილებელია შემდეგი რჩევები გაითვალისწინოთ. ცხენი უნდა შეიძინო 2 წლის ასაკიდან მაინც. 2 წელს რო გახდება ცხენი, ამის შემდეგ ხდება ცხენის გაწვდა. პირველად შეაჩვევენ უნაგირის დადგმას ცხენს, დაატარებენ, გამოატარებენ. მერე თანდა შეეჩვევა ის პატრონი, ვინც მაგას უნდა გაჭდა. არის შემთხვევები, რომ ძალიან ლურჩი გამოდის ზოგი და არ ექვემდებარება გაჭდას. ამ დროს მეშოკში ყრია სილას, გადაგიდებენ ცხენს, დაიღლება ცხენი, დაემორჩილება, მერე დაიდება და გაადარება. ცხენოსნობის ერთ-ერთი სახეობაა დოღი. ეს ჯიშიანი ცხენების ერთგვარი გამოცდა. ხედრები ერთმანეთს სისწრაფეში, გამძლეობასა და დაბკოლებათა გადალახვაში ეჯიბრებიან. სადოღე ცხენები კი ძირითადად წმინდა სისხლიანები არიან. საქართველოში დოღი ყოველწლიურად მხოლოდ ბახმაროში იმართება. შინაური ცხოველების მეშვეობით ადამიანის კუნალობა მსოფლიოში გავრცელებული მეთოდია. ერთ-ერთი ასეთი თერაპია ცხენების დახმარებითაც ტარდება. რაიტ თერაპიას ცერებრალური დამბლი, სკოლიოზითა და ოსტეოქონდროზით დაავადებული ადამიანების სამკურნალოდ იყენებენ. ცხენზე ჯდომისას წარმოიშობა სამ განზომილებიანი რხევა, რომელიც ადამიანის სხეულს გადაეცემა. როცა მხედარი სწორაძის, მისი სხეული ამ ხევას იმეორებს. ეს გავლენას ახდენს ნერვ-კუნთოვანი სისტემის განვითარებაზეც. ცხენზე ჯირითი სულიერ სიმშვიდესაც მოგანიჭა. გაითვალისწინეთ, რომ უხეშად მოპყრობა სასურველ შედეგამდე ვერ მიგიყვანთ. ცხენსაც სწორედ ისე უნდა ელაპარაკოთ, როგორც თქვენს მეგობარს. ასეთ შემთხვევაში ისიც გენდობა და უნაგირიდან თქვენს გადმოგდებას აღარ ეცდება.
თავის არ გაიქცევა ეხლა? არ გაიქცევა. რამადლიანა დანათე შენი ძო შენი მხარე შერანაგის რემები შენ გიშემოგეღები თემო სამშობლო მხარეო.